რუსთავში ქალაქის ისტორიული უბნების განახლების ფარგლებში რუსთაველის ქუჩის რეაბილიტაციის მესამე ეტაპი მიმდინარეობს. პროექტი ფასადების სრულ რესტავრაცია-რეაბილიტაციას აივნების განახლებას, დეკორატიული განათებების, მოაჯირების და კარ-ფანჯრების მოწყობას ითვალისწინებს, რომლისთვისაც 3 მილიონი ლარია გათვალისწინებული და ცენტრალური ბიუჯეტის დაფინანსებით ხორციელდება. ვაგრძელებთ ისეთი მასშტაბური პროექტების განხორციელებას, როგორიც არის რუსთაველის ქუჩის მესამე ეტაპის სარეაბილიტაციო სამუშაოები. აღნიშნული პროექტი არ გულისხმობს მხოლოდ ვიზუალურ ცვლილებას, რაც თავისთავად იქნება და შევინარჩუნებთ იმ ავთენტურ სახეს, რაც ამ კოლორიტულ ქუჩას ახასიათებს. როგორც იცით, რუსთავში აქტიურად მიმდინარეობს სხვადასხვა მისამართებზე კორპუსების რეაბილიტაციის პროგრამა. აუთენტურ მდგომარეობაში დაბრუნდება ეს კორპუსები და მიიღებს პირვანდელ მდგომარეობას. პროექტები ხორციელდება ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტის და, რა თქმა უნდა, ცენტრალური ხელისუფლების ფინანსური მხარდაჭერით.